დავიწყე რეკვა ვახოსთან, დავიწყე ჩემ დედმამასთან რეკვა. ყველასთან თითქმის და არავინ არ ამპასუხობდა. ვახოს ტელეფონი გამართული. მომიტანეს ზურგჩანთა, ზურგჩანთაში ჰიდო ეს ფორმა. მეორე ფორმა რომელიც ზედეცვა, სისხლიანი რო იყო ის ჩააყოლეს. და რო გადავშალეს ვახოს კონსპექტი მოუკუტეს დედა. სუ გამაგიჟა ამა. დავხედე და რას ვკითხულობ? 08 08. საქართველოს ორი ტერიტორია აქვს დაკარგული. ერთ თქვენმა მეუღლემ შეწირა სიცოცხლე, მეორე თქვენმა შვილმა. ესე იწყება თქვენი ისტორია. 85 წელს მე და ჩემი ცხოვრობილი მეუღლე წავედით კომკავშირული საგზურით რუსეთში. პირველად ამურსკი ობლასტში ვიყავით და მერე იქიდან გადავედით სმოლენსკის ოლქში, ქალაქი არცევოში. ახალგაზრდული ქალაქი შენდებოდა მაშინ. ახალგაზრდები ვიყავით და პატარები შეუღდით, ჩვენ კლასელები ვიყავით მე და ბადრი. მართალია სკოლის მეხიდან გავიპარეთ, მაგრამ რო იტყვია, ყველაფერი მოვასწარით ამ ცხოვრებაში. მშენებლობაზე მუშაობდით, ბადრი დურგალი იყო. მე მღებამლესავად მიმიღეს მაშინ ქართველი ქალი. ვახტანგი იქ მეყოლა 1988 წელს 23 აპრილს დაიბადა ვახო იქ. უფროსი ქალიშვილი მყავდა პირველი. 9 აპრილის ამბები რომ მოხდა, მაშინ ძალიან შეგვზრა ამ ამბავმა. ამანათებს რო გიგზავნიდა ხოლმე, მაშინ ხის ყუთები იყო ხოლმე, ხის ყუთებით აგზავნიდნენ ხოლმე, მაშინ პასილკას ეძახდნენ. იმ გაზეთებიდან კი რო ამოვიღე ეს ყველაფერი, დავიწყე კითხვა და ეს ყველაფერი რო წავიკითხე, რაც მოხდა 9 აპრილს, ეს ცუდად გავხდი ძალიან. და ბადრის ვუთხარი, რომ სასწრაფოდ მეთქი, უნდა ავიბარგოთ და გადავცხორდეთ საქართველოში, მეთქი მეუთხარი. თუ სიკვდილი გვიწერია ბიჭო, მეუთხარი, ისევ ჩვენ მიწა-წყალზე დავიხოცოთ, ვინმე ამათ ხელში აქ მოუკვდეთ მეთქი. ის ორი წელი იყო, რომ არც კი ორი წელი ვიცხოვრეთ ტკბილად საქართველოში, ასეც ვქვია. და ამ პერიოდში ბადრი გამოიძახეს კომისარიატში, რომ მიიყვანეს. ვახოც წავიყვანე, პატარა მყავდა ვახო, უკვე 4 წელი ხდებოდა. და ცოტა ხნით წამოვედი სახლში მე, რომ წავალ მეთქი და ისევ მოვალ მეთქი კომისარიატში. ვახო შესცივდა, ცივი ამინდი იყო. მე რომ მივედი უკვე იქ აღარ დამხვდნენ არავინ და მითხრეს, რომ გაიყვანეს უკვე ფრონტის ხაზზე, დანისაცმელში იყო ერთი პერიოდი და მერე თეთრარწივში გადასულა და ბოლოს უკვე შევარდენთა ლეგიონში იყო. ოჩამჩირეში გაჩერებულები რო იყვნენ იმ პერიოდში და იქიდან მომმართა მე. მარინა ხო ვიცი რა ძლიერი ქალი ხარო. იცოდეო, თუ ცოცხალი ვარ და ვუნდიო. ვაშკაცოთ, მე გამიზარე. ოჯახში გადავწე მოვიკითხო ჩემი ბავშვები, ჩემი მეუღლე, მეზობლები, ვინცაც ნამდვილად ჩემი სახელი და გვარი არის ბადრი ამირანიძე გზირიშვილი. მისი სიტყვები პირნათლად ავასრულე. ვაშკაცი გაუზარდე და ვაშკაცურად გავიდა ამ სოფლიდან იმ სოფელში. თავის მამის სახელი არ შეარცხინა. ოზაცხრა წლის დავქვრივდი, ორი ობლით ვიყავი, მაშინ ეხლა რო არის დახმარებები და რაღაც მაინც ყურადღებებია მთავრობის მხრიდან, გინდა წინანდელი მთავრობის, გინდა ეხლანდელისა. მაშინ სად იყო აფხაზეთის ომის დროს ესეთი ყურადღება? აფხაზეთის ომის დროს ყურადღება კი არა საერთოდ
საბუთებიც არ მქონდა გაკეთებული, მე თურმე რომ საბუთი უნდა გამეკეთებინა ჩემი. ანუ ქალი დედაკაცად ვიქეც რო იტყვია. ჩავიცვი რკინის ქალამლები ფეხზე და რკინის აბჯარი შემოვიცვი და ისე გავზარდა შვილები. 2005 წელს მე საზღვარგარეთ წავედი სამუშაოდ, რომ ვახოს სასკოლას რო ამთავრებდა. რეპეტიტორებთან მივიყვანე, რომ უნდა ჩაებარებინა პროგრამისტობაზე ოცნებობ. სტამბულში მუშაობდი ოჯახში. დამლაგებლად ვიყავი და თან პატარა ბავშვი მეპარა წლიახევის იმასულით. და ის პერიოდი იყო ზუსტად სკოლას რო დაამთავრა და დედაჩემმა მითხრა, რომ მანაო კომისარიატიდან მოუვიდა უმოწვევა ვახოსო და რა ვქნათ შვილო და არავითარ შემთხვევაში მეთქი დედი, მეთქი მე ვახოს ჯარში არ გავუშვებ. მამამისმა მაგის ვალი კი არა, მაგ შვილთაშვილის ვალი მოიხადა ამ ქვეყნიერებაზე მეოთხარე და ვახასხვის შვილები წავიდნენ და ამასობაში დამირეკა და ისაო, დედაო, შენი პირადობის მოწმობის ასლიო იქნება, გადმომიგზავნო. აიო, დაცვის პოლიციაში უნდა მოვეწყო სანამ გამოცდებს ჩავაბარებ, იცრო. და უკვე რომ გაიარა კარანტინი და ფიცი რომ მიუღია, აი მაშინ დამირეკა. რა უნდა მოგილოცო შვილამეთ, შეყვარებული ყავდა ვახოს. მეგონა ცოლი მოიყვანა, ჯარისკაცი გავხდი. ისეთ ადამიან მართა რომ აი გეგონება ხანჯალი ჩამარტყეს გულშიო. არაფერი არ იქნება უბრალოდ. ვაჟკაცო რა თუნდა ვიყო, მამა ჩემ არა დაგებარაო შენო, ჩემი ვახტანგი ვაჟკაცად გამიზარდა. თურმე ორი თვით ადრე, ახლა სანამ ომი დაიწყებოდა, ანუ აჩავეთში ყოფილა სამშვიდობო მისიის წასულები და ისიც არ მითხრა. დედაო, ეხლა ერთ რამეს გეტყვიო, მითხრა. ჩვენო ეხლაო გვაგზავნიანო, ოქტომბერში უნდა გავიდეთო, მაშინ ერაყი იყო. აბა შენიცი მოემზადეო, მე ოქტომბრამდე უნდა ჩამოვიყვანო. გეყო რაც იშრომეო და რაც იტანჯეო ჩვენი გულისთვისო და ეხლა სახში უნდა დაგსვა უკვეო, ცოლს მოვიყვანო. ნათიას ხო გაუზარდე შვილებიო და ეხლა ჩემი შვილები უნდა გაგესდევინო. დედიო, იცი როგორ მენატრებიო. მედიო სკაიპშიო, იქ ინტერნეტ იმაშიო, კაფეშიო და სკაიპით მინდა რომ დაგენახო და დავი დაკეტელი დამოხვდა ის ისა ინტერნეტ კაფე. სკაიპით ვერ დამინახა და ვერ დავინახა ჩემი შვილი. ხრა რიცხვამდე არაფერი არ გადიოდა, ერთადერთი ავტობუსი გამოდიოდა თბილისის მიმართულებით მარტო. დაღამდა ეს 7 რიცხვი, 8 რიცხვი დადგა. 8 რიცხვი დადგა და თუ გათენდა 5 საათი იყო უკვე და სწალი რომ დავასხე ჭექაში და უნდა დამელია, მივიტანე პირთან, ვერ დავლი. სისხლის უნი ასეა და სწალს. ვაიმე მეთქი ხوار ვიღუპები ნეტა მეთქი. მერთო მეთქი და დავიწყე ლოცვები. და ღამის 4 საათია ტელეფონმა დარეკა. მისთან რაც მუშაობდი პატრონემა იმერო ყველა ნათი 1004-ს რო არ უთხრაო რომ დაიღუპა. უთხარი რომ თან დაჭრილი. პირველები ეგენი შეუყვანიათ 52 ბატალიონი ერაყის თვის მომზადებულები რო ყოფილა. ვახო გამოსულა და შოუტანია ეს ტყვია წამალი აქეთ სადაც ყოფილა განლაგებულები. იქ ვახოს გამოუთქია სურველი რომ მე დავალო მეთაურო და შემოვიტან, ვიციო როგორი გზებით გავძრე და გამოვძრე. უკვე რო უნდა გავიდეს იმ ტერიტორიიდან ჩემი ვახტანგი და მაშინ ჩამოყარა ის. ჯება მითხრეს, არ ვიცი ახლა რამდენად სიმართლე შეეფერება, არ ვიცი, მაგრამ მაინც მინდა რომ დავიჯერო და სისხლიანი ხელი თვითონ ახლა რომ მოისვა ეტყობა ფეხზე, რომ გაზდიო და სისხლი თხრიალეთ ეტყობა. რაღაცა პატარა ფასავი თვითონ
გდებულა იქა და არ დაიდარდო დედაო. სამი თვის გარდაცვლილი იყო ახო. სიზმრად რომ ესტუმრა და თხოვა რომ დედაო ნუტირი ხარ ამდესო. რა უნდა მთხოვო დედი მეთქი და მოდიოდა ტაძარი ავაშენოთ ჩვენს უწმინდეს. მოუყევი სიზმარი და როგორც მევტიროდი ისე ტიროდა. ჩვენი პატრიარქი რა. მერე დამატვესი თავისი ფუმფულა ხელი. ესე და ეხლა ხო ირწმუნეო შენი ვახტანგი ცოცხალიო. ხო და ეხლა მე გაგძლევ კურთხევასო. რომ დაიწყო ის ტაძარი და ღვთისმადლით დაამთავრა. აგერ დღეს დღას უკვე გმირების უკვდავ საუხად ვარკეთილის მეორე მიკრორაიონში წმინდა დიდი მეფე ვახტანგ გორგასლის სახელობის ტაძარი, რომელიც ეძღვნება 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომში გმირულად დაღუპული ჯარისკაცებს. აი ეს ლოცვანი და ეს სახარება ქონდა ჯიბეში ჩადებული. ჯვარი ქონდა ჩადებული. ჩემი ცხოვრება აი ზღაპარივით დაიწყო. ზღაპარივით გაგრძელდა და ისევ ზღაპარივით მთავრდება. და ვიღაცას უფრო სწორად რომ მოეყოლა ჩემთვის. ალბათ ვიტყოდი რომ ეს პიროვნება ვინც მიყვება, ალბათ ფანტაზიორობს, ალბათ რაღაცას თავისას აი ამიტომ მიყვება და ვაი რომ ეს ყველაფერი ჩემ თავზე დატრიალდა. მაგრამ ჩემი ჯარისკაცები ყველას დედას მეძახიან. ეგ მიხარია კიდე. რომ შევდივარ სამსახურში სამხედრო სალამს მიღებენ ის სიამოვნებს კიდე პატიოტიზმს.